მოგესალმებით, დია ჯიზე. Ნუცა ცისკარიშვილის ცხოვრება ზღაპარს გავს, ისეთ ზღაპარს, რომელზეც ხშირად გოგონები ბავშვობაში ოცნებობენ. მეორე კურსზე იყო, როდესაც გადაწყვიტა, რომ თავის უფლება თავზე წაკრული მანდილით გამოეხატა. მისი ოჯახი ხალხის არც თუ ისე სასიამოვნო კომენტარებზე ნერვიულობდა. ეუბნებოდნენ, რომ ამ იმიჯით დაოჯახება გაუჭირდებოდა. მას შემდეგ წლები გავიდა და გოგონა მანდილით ცნობილი მწერლის ოტია იოსელიანის შვილიშვილის უმცროსი ოტიას მეუღლეა. წყვილი ჯერ კიდევ წლების წინ დასახლდა წყალტუბოში მწერლის კარმიდამოში და სოფლის მეურნეობას მიჰყო ხელი. თავიდან ნუცა საზოგადოებამ სოციალურ ქსელში ოტიას ეზოთი გაიცნო, საიდანაც მუდამ მომღიმარი მანდილიანი გოგონა გამომწერებს საინტერესო ამბებს უზიარებდა. მალე მიხვდა, რომ პირადი სივრცე აუცილებელი იყო და ახალი გვერდი ნუცას დღიური გააკეთა, სადაც უკვე 100,000-ზე მეტი მეგზური ჰყავს. ასე ეძახის ნუცა თავის გამომწერებს. ამჯერად ნუცა მანდილზე საუბრობს ერთ-ერთ ინტერვიუში. ადამიანები თავის უფლებას სხვადასხვა გზით გამოხატავენ: ტატუებით, პირსინგებით, ვარცხნილობით, მანერებით. მე ჩემს თავის უფლებას ამით გამოვხატავ. დანარჩენი ჩემი შინაგანი სამყაროა და როგორც ვიმოსები სხეულზე, ისე ვიმოსები თავზე. მეკითხებოდნენ ხოლმე: აღთქმა ხომ არ გაქვს დადებულიო? ისიც უთქვამთ, რომ ასე ვერ გავთხოვდებოდი. ვინ შემოგხედავს ასე ჩაცმულსო? ამაზე ჩემი ოჯახის წევრები დარდობდნენ, მაგრამ მე მსგავსი რაღაცეები არასოდეს მაინტერესებდა, რადგან მიმაჩნია, რომ ოჯახის შექმნა და ადამიანური ურთიერთობები გარეგნობის გამო არ ხდება. ამბობს ნუცა ერთ-ერთ ინტერვიუში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.